ანსამბლი ბასიანი 25 წელია ინახავს და აცოცხლებს ქართული ხალხური სიმღერის უძველეს ტრადიციას, მრავალხმიანობას, საგალობლებს და სხვადასხვა კომპოზიტორთა ნამუშევრებს. 2009 წელს ანსამბლმა ძველი საარქივო ჩანაწერები გააცოცხლა და ერთი წლის შემდეგ ნიუ-იორკის ლინკოლნის ცენტრში გამოსვლით საერთაშორისო აღიარება მოიპოვა. 2023 წელს ბრიუსელის ხელოვნების ცენტრში კულტურის საერთაშორისო ფესტივალი ევროპალია საქართველო ჩატარდა, სადაც ანსამბლ ბასიანის სოლო კონცერტი გაიმართა. დღეს ბასიანი განაგრძობს შემოქმედებით გზას, ახორციელებს საგანმანათლებლო და საქველმოქმედო პროექტებს, რათა ქართული სიმღერით კიდევ უფრო მეტი ადამიანი მოხიბლოს, როგორც საქართველოში, ისე მის ფარგლებს გარეთ. კულტურა ჩვენი მემკვიდრეობაა.